ძალიან ცუდია, უბრალოდ მე ადამიანურად ესეთი ესე ხა, ამას რა თქმა უნდა თქვენ არ მეუბნებით. დაბალია. ამიტომ სტალკი იგებები 24 საათის მორიგეობით. კი ბატონო. სოფლის სამედიცინო მომსახურებისათვის რასაც აკეთებდით, ისედაც ღებულობდით. იზრდება მომართვიანობა და უშუალოდ ერთი ნიუანსი ასეთი გამოვიდა ჩვენ. ეხლა ეს ანესთეზის მეთოდი არ გამოჩნდა. მე ნაკლებად მაგივედი ამისი რომ მე მეთოდიაში ესეთი რაღაცა არის რომ ამის შეიძლება იქნება. იმდენად ამდენად ანაზღაურება მუნიციპალიტეტებში ძალიან დაბალია. ჩანდაც სამისნონ გადაწყვიტა და შექმნა სპეციალური მიზნობრივი პროგრამა რომ დამაგრდეს, დაკავდეს გარკვეულად აუცილებელი და საჭირო სპეციალისტები მუნიციპალიტეტებში, მათ მიეცემათ სახელმწიფო დანამატი. აი ამ დანამატის რაოდენობას და იმ კატეგორიას ხალხს, ვისაც უნდა გადაეცეს, განსაზღვრავს მუნიციპალიტეტის გამგეობა. დაბალი ანაზღაურება აქვს ჩვენ ექიმებს, ამიტომ ჯანდაცვის სამინისტრომ შეიმუშავა მიზნობრივი პროგრამა, რომ ისეთი სპეციალისტები, ექიმები, რომელიც რაიონში ჭირდება, ამ ეტაპისათვის მოხდეს წახალისება და აი ამ პროგრამით დაფინანსდება გარკვეული თანხით. აი ამ შემთხვევაში არის ფაქტიურად 5 ან 7 ექიმი და 3 მედა, რომელიც მიიღებს დაფინანსებას აი ამ პროგრამით.